და მოგესალმებით პატიო მაყურებელო, თქვენთან ერთად არის ენკილეი. და დღეს ჩვენ ვითამაშებთ Bed Wars სერვერ Hypixel-ზე. აი მურდერ მისტერი რო დავდე, ეგ იყო გუშინ, ღამე, გვიან. ვთქვი კიდე თუ ღამის 2 საათია თქო. ამასთან ერთად Bed Wars-ის, ამ მურდერ მისტერისთან ერთად Bed Wars-იც გადავიღე. ცოტა ვცდილობდი ჩელენჯის შესრულებას და ვერ შევასრულე. და კიდევ გადავიღე დუელები, ანუ უბრალოდ ბრძოლები, სადაც უმეტესწილად წავაგე. მაგრამ სამწუხაროდ ხმები არ იცოდა არც ერთში, ამიტომ მომიწია მარტო მურდერ მისტერის დადება. ხო. სამაგიეროდ დღეს ჩვენ ვითამაშებთ Bed Wars ან სოლოს ან დუელ დაბლს ვითამაშებ, მოდი მარტო. აი ხო როგორც ხედავთ ვარ მეორე ვარსკვლავი და ვეცდები ამ ვიდეოში ცოტა მაინც ავწიო, ნახევრამდე მაინც. პაუზები რა თქმა უნდა არ მჭირდება გადასვლების დროს. ბოლო მე შემოვედი. მოკლედ 20 წამი დარჩა კიდე დაწყებიდან, ამიტომ რომ არ გაწოლოთ თქვენ და დრო დაიწყება და ჩავრთები. თამაშიც დაგვეწყო. დადექი. დადექი ორივეს მოგვცემს, გენიოს. საწოლს მე შემოფარო, ჩვენ ჩემი თავიდან ვერ მიხვდა რომ აქ უნდა წამოსულიყო და წავიდე წინ. ორივეს მოგვცემს იდიოტი. აუ, რითი ფარავს. კარგი, ჩემთვის ვინახავ. მოკლედ ჩელენჯი არ მომიყვალია ჯერ, იმიტომ რომ მაგ მეგონა რომ თქვენ გახსოვდათ, მაგრამ გამახსენდა რომ ვიდეო არ დაიდო. ჩელენჯის არსი ის არის რომ ორი გოლემი უნდა ვიყიდო და ორივე უნდა დავდე და სანამ საწოლი გატყდება. წესით ერთი გოლემია, მაგრამ მე ორივე მინდა. გადავასწორე, ჩემი ჩელენჯია ეს უკვე. იო. გადავიღებ მე ცისარტყელა საწოლი ჩელენჯ, ანუ როგორ ვთქვა? ჩემი აირმა შეიძლება არ იცოდეს რა უნდა ჩართოს, ამიტომ მე მაინც მე რა ახალშემოსული მყავს მაინკრაფტში. თიმეითი ახალშემოსულია ჩემი მაინკრაფტში. ოპა, მალე მოვლენ, რაც არ მაწყობს ვაფშე. მიდი გადაგდე ჩემი ანუ. ეხლა მე ავაგრებ ოთხ დაიმონდს. ჯერჯერობით ოპა. წალებაზე ჯობია მაინც. აუ, ჩათარია ჩემი მეზობელი. აუ, ჩათარია, ხელაზე ეტყავს, ნახე რადიუსია. გაგვიტეხავს, გაგვიტეხავს, აა, ვერ შევასრულებ ჩელენჯს. მოკლედ დავბრუნდები, თუ გადავრჩები, იმას ვიზამ, რა ქვია, მეორე ვიდეოს გადავიღებ. ან, უი, გადავრჩი მაინც. მოკლედ ჩელენჯს კი არ ვასრულებ, მაგრამ მაინც გავაგრძელებ გადაღებას. იქნებ ამათი ბაზა დავიკავო. მიბაგავს არა. შემდეგ ხელში გავაგრძელებ. მე შევედი შემდეგ ხელში, ეხლა დაიწყება უკვე. 20 წამში, ეხლა პაუზაზე აღარ დავაყენებ, იმიტომ რომ როგორც ჩანს 20 წამი ჩქარა გადის, ეგრევე უნდა წავიდეთ უკან. ესე. როგორ მიყვარს რაღაც უცნაური ხმების გამოცემა? უი, ჩემი საყვარელი კარტაა. ლოტუს. გაითვალისწინეთ ჩემი საყვარელი კარტა. იმედია იგივე იდიოტი არ შემხვდება. მერე კარგია. ცოტა ის ტოპი მაინც შემხვდა რომ უი, სპაიდერმენი! ვისაც ყველაზე ნაკლებად ვთხოვდი თუ დედპული. დედპული. არა, სპაიდერმენი მგონი. ხო, სპაიდერმენი. ფორმით მივხვდი. ოთხ გოლს ავაგროვებ და ჯობია მე დავიწყო შემოფარვა საწოლის, იმიტომ რომ ეს შეიძლება ნუბი იყოს. როგორც ყველა ვინც მე მხვდება. Так, აჰა, აჰა. მაგრამ მე მგონი ამითი ძალიან ბევრ ენდსთოუნს ვხარჯავ ხოლმე, ამიტომ ჯობია ჯერ ენდსთოუნით დავიწყო შემოფარვა. სადღაც დავაკელი, აი. არა, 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 იდიოტო, არა, არა, გადატეხე! ჩემი გადატეხი იქნება მერე ეს ყველაფერი. არა, გაჭერდი. გაჭერდი. ო, ეგრე ჯობია. რატო? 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 რატო იამღლა ესეთი იდიოტი? რატო მყოფს არა შენ რომ გაპარაო? გაჩერდი. აა, გამიტექა მთელი ტეფი. რა დავა? მეთქი ნორმალური მაინც იქნება ვინმე პირველად. ხედავ ტეხავს, არა, აგრძელებს დადებას, რა იდიოტია. ეს მომიევს ეხლა დადება პროსტა რანდომზე. ტყუილად დავხარჯე გოლდი, მერე მეს ფარავდა. ეს რა არის? მეწოდება ჩემი თავი. რა განწირული ხრეტი ვარ. იმედია ეხლა არ გამომყვება მე. დაემოვდები კი კარგია, ანუ დაემოვდები ვისაც გინდა მიერთი, თუნდაც შენ მათი მიერთება იყოს, მაგრამ შეიძლება ნუბი იყოს ჩემში ჩაიდოს და ეგონოს რამეს იყიდის მომავალში თავისთვის. და შეიძლება ვაფშე ის სხვა რაღაცად არჩევს, რაც არ გჭირდება, მაგალითად იმ წუთას რაც არ გჭირდება. არა იყო! გეუბნებით რამეს ნუბებთან ვარ. აი ეს რატო არ შევხვდა? აი ეს იდიოტი შემგვადროდა მაინც. მე ვიცი რა უნდა ვაფშე. ოი, მეორე! ე რა მაგარია. ე მომკლა. ო ჩემმა ჩართო მაინც რამე. ოი, თვითონ ჩახტნა. უх, კეკით გავანადგურე. აჰა, უკვე რკინის ბრონი მაქვს მე. ნუ გვერდზე ბადაზე არ გადავალ. 61 61 აირონი უკვე ნორმალურია. ეხლა რადგან ორი ბაზა მაქვს. ბოლო ხუთ რამე ჩართო ჩემიანმა. თუ საერთოდ აბსოლუტურად არაფერი, არაფერი არ ჩაურთია. რატო წამარცვა? LC, ანუ please. პლეაცე, თუ პლეასი მგონი. ხო, პლეასი, მაგრამ PLC ვწერ მე. თნხ. თნხ, რა თქმა უნდა, ყველაზე გავრცელებული. Thank you. შარპნესი, ტრაპი. ტრაპდორ. წინ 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 თნხ. ანუ ეხლა ჩემი ჩელენჯი უნდა დავიწყო ნელ-ნელა ასრულება. იმიტომ რომ საჭიროა. ორივე გოლემი უნდა დავდგა, ხო? ხო. აჰა. სტაკი და სტაკ ნახევარი მიახლოებით მაქვს უკვე. ხანში გაჩნდება 28 წამში. აი, ნელა, ეხლა უბრალოდ ვერ ვიბრძოლებ. გადავაგდე, yes. არაფერი არ მომცა, ნო. ზოგი არის შვილის მაძიებელი და ეგ ჩემთან წამოვა ეხლა მგონი. რაღაც მილაგავს, მოთამაშეები არ მიჩანს. ოთხი ემერალდიც რო ავიღო, ეგ უკვე ძალიან დიდი მიღწევა არის. იმიტომ რომ სულ ექვსი ემერალდია საჭირო და ოთხი უკვე ბუმ. ორი გადამაკლდება. პროსტა ბუმ. პაუზა. განვაგრძეთ, ეხლა ოთხი ემერალდი მაქვს და ოპა! ერთ გოლემზე სავარაუდოდ მეყოფა უკვე, მაგრამ ორზე უნდა ავაგროვო, რომ ანუ ორივე ცოცხალი უნდა იყოს. სანამ მე სანამ საწოლი გამიტყდება. ორივე ცოცხალი უნდა იყოს, ამიტომ ჯობია ჯერ დავიწყო აგროვება. და ექვსი ემერალდიც უკვე ძალიან ბევრია ჩემი აზრით. ისა რვა ემერალდი. აი ხო ვთქვი. ოთხი ემერალდი ბევრია თქვა, ოთხი ხო მაქვს ეხლა ორი ღა მაქვს ასაღები. მაგრამ ოთხი ავიღებ. მოჰა. ეგეთი ბოროტი ვარ, რომ აუ ჩემი იქ ვერ ავიღებ. და კაი. არა, უშავს, რაც დამჭირდა მე ავიღე და დანარჩენი ჩემი ეს გადაუგდე. ორი ემერალდი მაქვს, ის ორი დაიმონდი მაქვს, რაც იმას ნიშნავს, რომ. ჩვენთან ჩაირთვება Iron for ჩართული ყოფილა. ჩემი არ მოდის. აჰა, ეხა მალე მეორე გოლემზე ვსაუბრობ, მაგრამ ხუთი სტაკი რკინა რომ მექნება, უკვე შემიძლია ორი გოლემი დავდგა და თავისუფალი გულით დავისვენო. დამშვიდებული გულით უფრო სწორედ. აჰა, თეთრები აშენებდნენ, მაგრამ ვერ მიაშენეს. ანუ ეგენი მთელი დღე ისეთი რაც იმას ნიშნავს, რომ მოგებით შანსი. უკან წავიღე სიტყვები თეთრი მარტოა ერთი. ოპა, ეს ხო ჩართული მაქვს ეხა ეს. მაგრამ რადგან ეხა რკინას ვაგროვებ, იმას კი არ ნიშნავს, რომ მარტო არასდროს არ უნდა დავხარჯო რკინა. ვიმეორებ კიდევ ერთხელ. მაგას არ ნიშნავს. თავისუფლად შემიძლია რკინის დახარჯვა. რაზეც მომინდება. მე კიდე ვიცი რაზეც მომინდება. სად არის? აა, ბრონი ჩართული იყო უკვე სადაც. უი, ჩემი ამა და ისწავლა. პერმანენტ შეარს. რატო არ ვითვალო? მგონი ერთჯერადი პერმანენტ. არ მახსოვს. რატო არ ვითომ პერმანენტი? ეტა კარგია რომ ეხა ფინქებიდან გავშენებ, იმიტომ რომ მომკლავს ამ თეთრმა, სანამ გავანადგურებ. დრო არ ექნება რომ მოაღწიოს ჩემამდე, გავცოცხლდები. ანუ ჩემთვის პლუსია, რომ პინკებიდან გავშენებ. იქნება ჩემგან უფრო შორს, მაგრამ მაინც. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ვთამაშობ ჩვეულებრივად, უბრალოდ ვცდილობ დავდგა. ორი გოლემი იქამდე სანამ გამანადგურებენ. ბრონიც არ ქონდა ნაყიდი მთელი დღე ბაზაზეა, მგონი. აუ აქ. მაგრამ დაიმონდებზე არ მიუშენებია. კარგია. დამპალი ვარ. სანამ წასულიყო ვტეხავდი. მე იდიოტი ვარ. 1 2 3 4 5 6 7. ერთი კოქოები ცოცხლები არიან? კი. 1 2, აი მართლა რა ნაკლი ვარ. სანამ არ იყო რა, გავუტეხე უცებ, კაი კიდე წირა თორე ვერ მოვასწრებდი. არა, ჩემთან ხშირად მოხდა ეგეთი რაღაცა რომ ვერ მოვასწარი, მაგიტომაც ვიყიდე უკვე წერაქვი. მივხვდი თავიდანვე ვიყიდე. მელოდებიან ბაზაზე არა, აზზე არ არიან მგონი რომ მივდივარ. მაგრამ შეიძლება არ მოყავს ამდენი ბლოკები. ო, არ ჩახტე, არ ჩახტე, არა, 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 არ ჩახტო. ჩახტო ამოიწევს მგონი. ოღონდ ვერ მოასწრებს გატეხვა. მე ესეც. აუ, ეხა მოგინდა? აუ, რკინის აღებაც ეხა მოუნდა. მაგარი თიმეითი მყავს რა, მოკლედ. სამი საათი რომ ველოდები მეთქი მე რომ მაკლავს ვერ მოკლავს, ჩავხტი ბოლოს, მოკლა. ყველაზე მაგარი თიმეითი, რომელზეც უბრალოდ შეიძლება ოცნება მარტო. შენ ჩემი დაიმონდები მოიპარე, რას ქვია დაიმონდები მომიპარე? უი, ერთი ვერ დამარტყა, რა ლაგერია. ოპა, ემერალდებით მოვბარე. ცოტა მაინც ეხა ჩემიანი, ამიტომ ჩემთვის ვიყიდი ბოულს, მაგრამ ბოულში ეხა მაინც მილაგავს და ჩავარდა. მაგარი თიმეითი მყავს რა, მოკლედ. არა, კი გადარჩა, მაგრამ როგორი ბრონი აქვს, მორც არ ვიცი. I G V O M რა ეს N O B D Diamond Armor. ოკ, ჩავარდა ისევ? გადავებით? ოკ. ოკ. რომელი ლეველისა ეგეც არ ვიცი. ჩემთვის დავიწვევ ერთხელს. ეხლა ჩვენთანაც ჩნდება ემერალდები რა და ძალიან არა, ამაც არ შეიძლება არ გაგახალოს. ბლოკები არ მაქვს. გადავაგდე. რა პონტში არ გადავარდა? არა, არ გადაყო! არ მივასწარი დადგმა. რა ახლოს ვიყავი, ცოტაც მაკლდა. რატო? მომიწევს კიდე ერთი თვითონ გადაღება. კიდე ერთი ხელის. წავა იმედური ჯები გავანადგურო რა. ან აქვები ჯერ. ეს აქვაც რო ჩემთან წამოვა, ეგ უკვე რა იქნება, ჰა? თან როგორი ნუბი. მაგარი ნუბები არიან აქვე, იცი? როგორც ჩანს. თავს რო იფეთქებს ვერ ხვდება, ხო? ძალიან რთული მისახვეთია თავს რო იფეთქებს. ოთხი ემერალდით წამოვიდა, იდიოტი. რატო არ ყავს მე ესეთი ვიღაცა რო არ ეშინია და ოთხი ემერალდით მიდის დარწმუნებული რო არის. ოღონდ მოვიდეს ბაზარზე ჯობს, მაგ ოთხი ემერალდით. ჯობია ხა ჩემთვის ვიყიდო ბრონი და დრაკონებსაც ვიყიდი ყოველი შემთხვევისთვის შეიძლება გაიწელოს დრო. მოკლედ შემდეგ სერიაში გადავიღებ როგორ იმას შვები. ექვსი ემერალდი მაქვს, ძალიანაც კარგი. ხმალი. ბოუ. ეხა გოლდების ისა, მე ზოგჯერ ვნახავ ხოლმე გოლდებს, რომ მერე მომავალში თუ დამჭირდა, მაგრამ ეხა საწოლი არ მაქვს და მომავალში არ მგონია, მომავალი არ მგონია მქონდეს თუ არ ვიყიდო რა არაფერი. ბოუ უნდა მეტი ესე, აი აქ ესენი. ხო. როგორც მე ვთქვი, ეხა ვიყიდი გოლემებს. რადგან ჩელენჯი გამოფუჭეს გოლემებზე. ან გოლემს, არ ვიცი. ხო, გოლემს. მეორეზე ყოფნის, მაგრამ მაინც. ესენი მინდა. როგორ დავხარჯოთ მთელი რკინა ორ წამში? ლაიფ ჰაკები გივისგან. აუ არა, ლურჯები ანადგურებენ, არ მაწყობს. ეხლა ასე ვეწინი ბოუ ექნება და ვიკივლებ. ლო, საიდან მოვახვედრე? ერთ პიქსელში. ბოუშნიკია ესეც, არაც არ მაწყობს ვაფშე. პროსტო რომ მოკლა არ შემიძლია, ხო? რატო არ შემიძლია ნდა? ორ დარტყმაზე, ერთ დარტყმაზე იყო. წეღან ეს არ მოვკალი. რატო ეხლა რატო ვერ მოვკალი? ვაიმე? ვაიმე, პაუზა. აი რა ძალა მედგა, მესროლა ფაირბოლები და თან ეგრე, თან ერთი იყო მგონი. ო, ანუ სავარაუდოდ ეს მოვკალი. აჰა. ჯაენუ ჯაეჰიუნ 090 ჯაეჰიუნ ჯაეჰიუნ. გამარჯობათ ყველას მოგესალმებით, თქვენ ერთად არის ჯაეჰიუნ. ჯაეჰიუნ. მე ვის დავწინი ვარ კრინგი ვაფშე. აუ რატო არასდროს არ ხვდები ლურჯებთან, ლურჯებს საკმაოდ, აა ყვითლებთან. ყვითლებს საკმაოდ ლამაზი ბაზა აქვს ეს კუბიკა რუბიკ. მაინც ეს ეგეთი ბაზაა, თუ თვითონ ააშენეს ეგ. რამდენი ფერიანია? აი 1 2. წარმომიდგენი რამდენი წელები მოუწე. <gasps> შეცდომა, კუბიკა რუბიკის ორი თეთრი შუაში არ ექნებოდა. მუაჰაჰა. აჰა, ლამაზია საკმაოდ. არა, მაგრამ ხშირად შემხვედრია ესეთი რაღაც, ამიტომ სავარაუდოდ თვითონ არ ააშენეს. აი, ზოგს ზევიდან ესეთი რაღაც აქვს, ზოგს არაფერი არ აქვს. მოკლედ, თქვენთან ერთად იყო, რო დაინახოთ მაინც ჩემი თავი. ჩვენთან ერთად იყო ენკილეი, ხო, კი. ამაზე მე თქვენ გემშვიდობებით, აი ამ ვიდეოში, თორე დღეს 100% გამოვა მეორე ვიდეოც, დამერწმუნეთ, ნახვამდის და ლეველი მაინც ვერ ავწიე. ბრავო.